ინგა გრიგოლია, ანდრი ჯოხაძე, მოცეკვავე ლამაზი გოგოები და სასაცილო ბავშვი შალვა რამიშვილი შოუში, შალვა რამიშვილი შოუ. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, შალვა რამიშვილის შოუ დაიწყო. სააკაშვილმა ერთ-ერთ ინტერვიუში განაცხადა, რომ იგი ვერ შეასრულებდა ერთ-ერთი სამსახურის დავალებებს, რადგან საოცრად თავისუფალია შინაგანად. ისე თავისუფალია, რომ ასე განსაჯეთ, პირდაპირ ასე თქვა, უნაგირო ცხენი ვარო. ჩემო მიშა, ერთ კაცს ვიცნობდა, ძალიან უყვარს ცხოველები. ჩამო, დაგაბავს თავლავში, ცივნიავს არ მოგაპარებს. არა. ისე სადამდე დაეცა ეს სააკაშვილი. გუშინდელივით მახსოვს, რომ იძახდა 2004-ში, დავით აღმაშენებელი ვარ. ახლა კი მის ცხენამდე დაეშვა. ერთი კვირის წინ პროკურატურაში დაიბარეს სააკაშვილის ბზარეული და უთხრეს, მოდი ახლა აქ დაჯექი და პირველ რიგში ჩამოგვიწერე რა კერძებს ჭამდაო. საწყალი. დღესაც იგზის პასტას ვერ აგდებინე ხელიდან. კახა ცისკაიძე ფინანსურში დაიბარეს ძვირფასო მეგობრებო დაკითხვაზე. კახამ კითხა, ისა მარტო მოვიდე თუ ჩემი ხანუმებითო და იქიდან უპასუხეს კაცო, შენ მოდი კახა, მოდი. სამი ხანუმე უკვე აქ ყავს და დაგახვედრებთო. აი ამაზე გამახსენდა გუშინ აეროპორტის ტრასაზე მოძრაობდი და რაღაც ახალი აბრა შევნიშნე ნაც მოძრაობის ოფისთან. სურათი გადაუღე და ახლა მინდა გაჩვენოთ, აი ნახეთ. სექტემბრიდან საქართველოში მკაცრდება სავიზო რეჟიმი. მე ვიცი რატო ხდება ეს ყველაფერი ძვირფასო მეგობრებო. აგვისტოში ჩამოდის 17,000 უკრაინელი გოგო კაზანტიპზე, ხო? ანაკლიაში. და მე მაგათ სექტემბერში წასაყვანად ხო უნდა ჩამოაკითხონ ძმებმა, მამებმა, შეყვარებულებმა და ამიტომაც ვანკაცრებთ სავიზო რეჟიმს, საფრანგეთზე როგორ იქნება. დღეს მინდა პოლიტიკა და პოლიტიკოსები შევადარო საგზაო ნიშნებს. მასე პოლიტიკოსების გამაფრთხილებელი საგზაო ნიშნები. დავიწყოთ. შიხიაშვილის ნიშანი არის ეს. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ მოძრაობა შესაძლებელია ნებისმიერი მიმართულებით. არა, როგორ ძვირა. ფრთხილად ბავშვებიას ნიშნები, აი ეს ნიშანი, დადგება შსს-თან. რა იცი ჭიკაიძეს როდის მოუნდება გადმორბენა იქ. როცა მოძრაობთ და ხედავთ ჯერ ამ ნიშანს, მერე ამას და ბოლოს კიდევ ამას, ესე იგი, სადღაც იქვია ნოდარხადუ. შემდეგი ნიშანია გასწრება აკრძალულია. ალბათ ყველა ხვდებით, რომ გასწრება ეკრძალება მწითელ მანქანას, შესაბამისად ის არის მარგველაშვილი, ხოლო შავი კი ღარიბაშვილი. მოbrunება აკრძალულიას ნიშანს დავკიდებთ ნაციონალების ოფისთან. და ბოლოს ახლა ვხედავთ ნიშანს, ესე იგი უგულავა, მერაბიშვილი და ახალაია პრაგულკაზე. ასეთი იყო ჩემი მონოლოგი, მართლაც ზალაში შევიდა შალვა რამიშვილის შოუ, რომელსაც აფორმებს დავით ფორჩხიძე და ჯგუფი. რა ჯგუფი ხარ ბიჭო დღეს? ნუ ჯგუფი მეტალიკა. კაი, ვიყავი ჯანდაოს. დათო. დავით. დედამიწიდან მთვარემდე რამდენი კილომეტრია შენი აზრით? 360 და რაღაცა 1000 კილომეტრი. 380 და რაღაცა, არა უშავს, იცი. თავიდან იყო 24, იცი? მერე? აი პირველად ესეთი თეორია არსებობს, რომ მთვარე საერთოდ აბა თუ იცი მთვარე როგორ შეიქმნა, რა სიძახიან? საინტერესოა მოვისმინოთ მთვარის შექმნის თეორია დავით ფორჩხნისგან, ხო? ასტრონომები იძახიან, რომ მთვარე შედგა იმით ადრე მზის სისტემაში იყო. რამე სისულელი არ წარმოწდეს თუ ამას გადაამოწმე გიადვალთან. გადაამოწმე. ხო.
ხო და ესე იგი უამრავი პლანეტა იყო მზის სისტემაში და იყო ესეთი პლანეტა მარსის ხელა იყო რადიუსით ტეა, რომელიც შეეჯახა დედამიწას და აი შემდეგ გაიყარა ის და გრავიტაციის ძალით დაიჭირა დედამიწა და აი აქედან შეიქმნა მთვარეო. დათო ფორცხიძეს არ სჭირდება ის მცირედი გაკვეთილი, რომელიც ჩვენი აზრით სჭირდება ზოგიერთ ჩვენს თანამოქალაქეს, როგორც უკვე გაიგეთ, დათო ფორცხიძისგან მთვარე დედამიწისგან საკმაოდ მანძილით არის დაშორებული და თუ რატომ გახსნებთ ამას ნახავთ ჩვენი გამოკითხვიდან. ამერიკის ნაციონალური კოსმოსურმა სააგენტომ გადაწყვიტა, რომ მთვარეზე ჩაატარონ სამიტი. თქვენი აზრით, საქართველოს ვინ უნდა წარადგინოს, პრემიერმა ღარიბაშვილმა თუ პრეზიდენტმა მარგველაშვილმა? ალბათ პრეზიდენტმა. და იცით კიდე ამბობენ იმას, რომ ძალიან ძვირი შეიძლება სახელმწიფოს დაუჯდეს ეს ვიზიტი. ამის მიუხედავად, მაინც უნდა წავიდეს მარგველაშვილი მთვარეზე? არა მგონი. მარგველაშვილი უნდა წავიდეს, ეგ არის ვალდებული პრეზიდენტი, ეგ არის საქართველოს. მარგველაშვილი. აი რატო? არ ვიცი ეგრეა. და იცით რამე, იმასაც ამბობენ, რომ საკმაოდ ძვირი ჯდება მთვარეზე ეს სამიტი, ანუ სახელმწიფო შეიძლება ძვირი დაუჯდეს და მაინც უნდა წავიდეს, ანუ ჩვენ გვაქვს ამის საშუალება? არ ვიცი, ეგ მარგველაშვილს კითხეთ და პრემიერ-მინისტრს. მარგველაშვილი. და ერთი კითხვა მაქვს, იმასაც ამბობენ, რომ მთვარეზე ეს სამიტი საკმაოდ ძვირი შეიძლება დაუჯდეს სახელმწიფოს, ანუ შენი აზრით გვაქვს იმის საშუალება, რომ გადავიხადოთ ამ რეიტული? არა, პრემიერი. რატომ ფიქრობთ, რომ პრემიერი უნდა წავიდეს? რავი, მე სიმპათიებით ვარ იმისკენ განწყობილი. კი ბატონო, იმასაც ამბობენ, რომ მთვარეზე ეს სამიტი საკმაოდ ძვირი შეიძლება დაუჯდეს სახელმწიფოს. თქვენი აზრით გვაქვს იმის საშუალება ქვეყანაში, რომ ამდენი ფული გადავიხადოთ? თუ აქვს უნდა გადაიხადო, რადგანაც არა. შენი აზრით ჩვენგან ვინ უნდა წავიდეს, პრეზიდენტი მარგველაშვილი თუ პრემიერის ღარიბაშვილი? ალბათ პრეზიდენტი. იმასაც ამბობენ, რომ მთვარეზე ეს სამიტი საკმაოდ ძვირი შეიძლება დაუჯდეს სახელმწიფოს. ანუ შენი აზრით გვაქვს იმის საშუალება, რომ გადავიხადოთ ამ რეიტული? არ ვიცი ნამდვილად. თქვენი აზრით ჩვენგან ვინ უნდა წავიდეს, პრეზიდენტი მარგველაშვილი თუ პრემიერი ღარიბაშვილი? შავარამიშვილი. ჩვენი განაცემის სტუმარია ყველაზე მაგარი ჟურნალისტი საქართველოში ინგა გრიგოლია. ყველაზე მაგარი ჟურნალი. არა, ეხა შენ ცინიზმიდან გამომდინარე რა მნიშვნელობით თქვი ეგ ყველაზე მაგარი, ეგ უნდა გავარკვევ, იმიტომ რომ ეხა შალვარამიშვილი რომ მაგას იტყვის, რომ ყველაზე მაგარი ჟურნალისტი, ეს იგი რაღაც ქვეტექსტებია. არანაირი ქვეტექსტი მე ირონია იყო? წამოვედი მაგ საქმიდან, თორემ მეც რო ჟურნალისტიკაში ყოფილიყავი. მაშინ შენ იქნებოდი ყველაზე მაგარი. ნუ ესე მაინც ერთ-ერთი ყველაზე მაგარი თქო ვიტყოდი, მაგრამ ეხლა შენ ხარ ყველაზე მაგარი. ამ ხელა აღიარება ატაში დამიკარი შალვარამიშვილი რომ ამას მოიწეს. ხო, შენ საყვარელი ადამიანი ხარ და ეს ბოროტია. ეგეთ რაღაცებს რო ამბობს ხოლმე, სულ ფიქრობ, რომ აი მის მიღმა რა დევს ნეტა. არაფერი, მე გამოვსწორდი და გავხდი ძალიან ხუთოსანი. არ გასწორდებაო კუდი ძაღლისა, ხო იცი შენ ეს? ყორანზე მაინც არ გაგათეთდების ყორანიო. ინგა გრიგოლია, ჟურნალისტი ინგა გრიგოლია, შენი ხმა იქცა ლეგენდად. რო თითქოს ხმამაღალია, თითქოს იმდენად ხმამაღალია, რომ ძალიან ხმამაღალია და რატო არის ეს რაღაც სასაფუძველი აქვს ამ ლეგენდას? მართლა შენ გონია რომ ასე ხმამაღალი ხმა გაქვს? იცი რა, მართლა მაქვს ხმამაღალი ხმა, ხო, მაღალი ხმა, იმიტომ რომ აი მაგალითად ბავშვობიდან სახში რო ვლაპარაკობდი ხოლმე, მამამ ჩემი მეუბნებოდა რომ რატო მიყვირი ხარ რაღაცას რო უხსნიდი და მთელი ცხოვრება ჩემ მშობლებთან მიწევდა ხოლმე იმისი ახსნა რომ არა, კი არ გიყვირი ვარ, რაღაცაზე გელაპარაკები და გიხსნინა. საერთოდ ეს ხმის ტემბრი ძალიან მაგარი რაღაც აღმოჩნდა ჩემთვის, იმიტომ რომ აი მაგალითად გამოცდაზე რო დიოდი ამ ხმის ტემბრით და თუ რაღაც ცოტა მაინც ვიცოდი და ისეთი რიხით ყოველთვის მაღალ ნიშანს ვიღებდი ხოლმე. ჩემი ხმა ტელევიზიაშიც როგორც აღმოჩნდა გადამწყვეტი ფაქტორი იყო ჩემი სატელევიზიო კარიერისთვის და რა ვიცი მე არ ვემდური ჩემს ხმას, თუმცა მქონია მცდელობა თავიდან აი ესეთი ისტერიული რო ვიყავი პირველად ეთერში რო გავედი და ისედაც მაღალი ხმის ტემბრი მაგ და აი თან ემოციის ნიადაგზე რო სრულიად ისტერიული რო ხდები, ვცდილობდი რომ მევარჯიშა სარკესთან ვარჯიშო მოამბერო დავიწყე აი ხმაბალს. სიჩუმეში, ხმადაბლა საუბარში. ხმადაბლა საუბარში ვარჯიშობდი სარკის. აი შეგიძლია ხმადაბლა მელაპარაკო.
არ შემიძლია. აი ეს არის ჩემი ბუნებრივი ხმა. შენ ხო წარმოგიდგენი რომ ხვირი რას. ხო და კარგი. შეყვარებული ყოფილხარ, საყვარელი მამაკაცი ყოლია, ხო? და არის რაღაც ინტიმური სიტუაციები, როდესაც უნდა უჩურჩულო, ხო? მიყვარხარ ხო არ ეუნები ესე რაღაც ეს. არა, შენთან ახლა ის ტონალობა არ გამომივა, რასაც მე ჩემს საყვარელ მამაკაცს. რა თქმა უნდა. ხო. ვერც განასახიერებდა. აი ამ დროს ხო შეგიძლია რა? არა, არ თამაშობ არასოდეს, ესეთი ვარ. ნუ ეხა პირად ურთიერთობაშიც ესეთი ვარ, მაგრამ ეხა სადაც საჭირო ეხა იქ არ იქ არა, იქ რა თქმა უნდა ინახე. იქ ვარ ძალიან ტკბილი და ესეთი. შაქარელი. საყვარელი. ზოგადად ძალიან რთულია ჟურნალისტი კაცისთვის, ქალისთვის ჟურნალისტ ქალთან ან კაცთან შესაბამისად სასიყვარულო ურთიერთობა. შენ გექნებოდა სასიყვარულო ურთიერთობა ჟურნალისტ კაცთან. ეხა რო ვთქვა გადამეკიდება ყველა მამაკაცი ჟურნალისტი, მაგრამ არასოდეს არც ერთი კაცი ჟურნალისტი არ მოგწონებია არას. შეიძლება იმიტომ რომ ვიცი რომ სამსახურში დაუშვათ არ შეიძლება მსგავსი რამდენი ეს ძალიან ღრმად მაქვს ტვინში გავსარი სხვა ტელევიზიაში? არა, ნუ ანუ ამ სფეროში, მაგრამ აი არასოდეს არ აღმომიჩენია ჩემში რომ ვიღაც ჟურნალისტი მამაკაცის მიმართ მქონდა რამე განსაკუთრებული ისეთი ემოცია. არა, არ ვარ გამართალია, იმიტომ რომ აი ჟურნალისტ მამაკაცთან რო რაღაც ემოცია გაქვს და უცებ რო გეუნება რომ წამოდით ჩემთან პირდაპირი ჩართვა განვახორციელოთ, ხო? პირდაპირ ჩართვაზე დავდგეთ, ხო არ გამოდის რა? არა, ჩემთან არავის არ გამოუვიდოდა მაინც ეს პირდაპირი ჩართვა, იმიტომ რომ კონკურენციის რეჟიმი მოუწევდა მაინც ნებისმიერ შემთხვევაში და დარწმუნებული ვარ რომ რა თქმა უნდა ძალიან დიდი სარეკლამო პაუზა ჩამოწვებოდა. ძალიან ხანგრძლივი სარეკლამო პაუზა არასოდეს რო არ მთავდება ისეთი. ხო, მე მგონი არც არასოდეს არ გამომივიდოდა ჟურნალისტ მამაკაც და რაიმე ტიპის რომანი, იმიტომ რომ ის უეჭველი ცოდო იქნებოდა ჩემს გვერდზე. მოყევი ახლა ჩემი როლი საქართველოს ისტორიაში. საქართველოს ისტორიაში არა, როგორ არა, არა, მაგრამ მოყევი. ხო, ჩემს ცხოვრებაში რა მოუყვეს, დანახვა რო არ მინდოდა და რომ მეზიზღებოდი რა. ხო, მოყევი, არა უშავს, მე ხო შევიდე. ხო, არაფერი, ერთ მშვენიერ დღეს არჩევნებში ვიღებდი მონაწილეობას. 2012 წელია. 2012 1 ოქტომბერი ახლოვდება, ხომ წარმოგიდგენთ რა. და მე ვიყრიდი კენჭს გლდანში, მადლობა ღმერთს რომ ეს არ ვიყარე და არ ვარ დღეს პარლამენტის წევრი, მაგრამ ვიყრიდი კენჭს გლდანში და შალვა რამიშვილი შემომივარდა Facebook-ზე, მუდმივი სტრესი მქონდა, ესეთი ზეწოლების. მაშინ ვისაც არ ეზარებოდა, ყველა დედას მაგინებდა. ქუჩაში, სადღაც სტუდიაში მივდიოდი, ვიღაც ტიპები ამრეზით მიყურებდნენ. მახსოვს ერთხელ ციხეში რო ის ბუნტის, კი არა და კადრები რო იყო, ციხის კადრები იქ ავედი და იქაც ვიღაცა მიტრია ქალმა და საშინელებაა, ჩამოვედი სახლში და შალვა რამიშვილი მწერს, რომ შენმა პარტიამო რაღაც კონკრეტულ გადაწყვეტილებაზე იყო ლაპარაკი, მედიას როგორ უნდა გაეშუქებინა CSKO-ში არჩევნების პროცესი, რომ მოაწეროს ამას ხელი, რას იზაო და არ მოაწერს თქო, მოაწეროს ხელი, რას იზაო და მთელი საქართველო ხო უყურებს ამ ჩემი და შალვას დაძაბულ დიალოგს Facebook-ზე და მე ვთხარი რომ მაშინ მე ადეკვატურ გადაწყვეტილებას მივიღებ. თქო, დავიძინე, ძილის წამალი მქონდა დალეული, ვერ ვიძინებდი იმ არჩევნების პერიოდში და რაღაც წამლებს ვსვავდი და გავიღვიძე დილა ადრიან და უცბად დამხვდა უშველებელი მოწერილი, რომ აბა ეხა რას იზამო. არავის ხო არ ჯერა და არავინ ხო არ იცის, რომ ეს მოწერილი რომ წავიკითხე, რომ შენ გოგონი გუშინ პირობა დადეო და ვიზავ თქვი და დავპოსტე მე ხსნი კანდიდატურას არჩევნებიდან. გამაფასეთ. რა დაგაფასო, ისე მეზიზღებოდი იმ პერიოდში, იმიტომ რომ ყველას ეგონა, ხო? აი რატომ ხსნა გრიგოლიამ კანდიდატურა? ბიძინას გაურიგდა. აი იქ რაღაც შესთავაზეს, აი ამდენი მილიონი, აი იმდენი და სინამდვილეში შალვა რამიშვილის პროვოკაციას წამოვეგე აი ესე მარტივად და ამ აგდოდა. რა გინდა, ძალიან კარგი რამ მოხდა. არა, მადლობა ღმერთს, ესე იგი შენ ძალიან დიდი როლი თამაშე იმაში, რომ მე ტელევიზიას რომ დავუბრუნებ. რა თქმა უნდა. ბიძინა ივანიშვილზე გამახსენდა, ჩვენი კოლეგა ხდება. შენ როდესაც გადააცემა? პარასკევს 10 საათზე. აი, მე მგონი სვავს პარასკევს 10 საათზე და როგორ არ არის? როგორ არ არის მთელმა საქართველოს მის რომ მაგ დროს ძინავს. შანსი არა, ყველასთვის ცნობილია მისი რეჟიმი. ბიძინა ივანიშვილს 10 საათზე აი ესე ძინავს და ვერავინ ვერ აღვიძებს. ეხლა ხმები ხო გამოდის რაღაც ინფორმაციები ვრცელდება. გამორიცხულია რომ 10 საათზე ის ვინმე გააღვიძოს, ასე რომ ის ლაივში ვერ იქნება. მაგრამ უბედურება ის იქნება ჩანაწერითაც რომ დამაჯდეს. ჩანაწერითაც დაგაჯდება და მოგიგებს მე მგონი შენ. ვაიმე ძალიან ნერვიულობ, გულწრფელი, ოღონდ მე არ დამაჯდეთ ბატონო ბიძინა გადაცემით და
თქვენი გადაცემისთვის ვიმუშავებ ესე შორიდან იდეებით თუ გინდათ არ ვიცი უფულოთ ანაზღაურების გარეშე ყველაფრის გარეშე ყველაფერში გვერდით დაგიდგებით ოღონდ ჩემს გადაცემას არ დაждდეთ იმიტომ რომ ივანიშვილის გადაცემა რო დაждდეს რომელიმე სხვას ნუ მაშინ უნდა დაიხურო კუდი და მინიმუმ 1-2 თვე უნდა დაისვრო ხედავთ მეგობრებო უკვე მეორეჯერ გამოვტყუე ინგას პირობა მართლა რომ დაგირეკოს და რომ მუშაობ ბიძინა ივანიშვილს თან უფულოთ თან უფულოთ დაგინდა მარგველაშვილი უფულოდ მუშაობდა მასზე და პრეზიდენტი გახადა და რა იცი მე კიდე რა მეუბნები შენ თუ ეგეთი რაღაცა არა გველაც პრეზიდენტი არა საცხალი მარგველაშვილი რასაც მე უყურებ რაც პარლამენტში ვნახე განსაკუთრებით ეხა რატიფიცირებისას არანაირი სურვილი არ მგავს რა იყო რატო არ გინდა რომ გააგრძელო მარგველაშვილზე ლაპარაკი იმიტომ რომ მისი პიარი იყო არა მე მარგველაშვილზე რა უნდა ვილაპარაკო მკითხე და გიპასუხებ რომ ვერ ვილაპარაკებ იმიტომ რომ მისი პიარი ვიყავი არა, ანუ ვამბობ რომ ის არაფერი არ მინდა, ოღონდ ჩემს გადაცემას არ დაჯნეთ, გადაცემა და ყველაფერს გავაკეთებ. всё, მოკლედ პირობა მიღებულია, უკვე ეგ Facebook პირობა კი არ არის, ეთერში პირობა, ასე რომ აქვს რა, ვაგროვებ ეგრე პირობებს. ნიშნულობა არ აქვს რომელ გადაცემას დააჯდება, სპორტულს იმ გადაცემას დედა აღარ ყავს პოლიტიკურს შენ იმიტომ რომ აი რო გაიხსენოთ ეხა თქვენ ბიზნეს პირდაპირ ეთერები მიჭირხნის შენ ხო იქ იყავი ვიყავი და 3 საათი ხო ვიჯექი და მოხდა ისე რომ მის გვერდით ვიჯექი და რაღაცაზე შევკამათდით რა რაღაცაზე ვერ დაუმტკიცე რომ ინფორმაცია რაც მე ვამბობდი იყო სწორი მე სხვა ჟურნალისტები და მე ხო რო გამოვედი მტკიო და ფეხის კუნთები და ვერ მივხვდი რამჭი და მე მივხვდი რა აი ესეთი დაძაბული ვიჯექი. ხო, ანუ და ეხა ის პირდაპირ ეთერები ექსპერტებთან, ჟურნალისტებთან რო გაიხსენო, ეს ისეთი სანახაობა გველისწინ. ეხა რეკლამა გამომდის მისი გადაცემის, მაგრამ არანაირი სურვილი არ მაქვს, რომ ჩემი კონკურენტი იყოს. სხვა ტელევიზიას. მაგრამ ეგრეც არ არის რა. ერთი ეხა ვნახოთ როგორი ჟურნალისტი იქნება. ხო, საინტერესო იქნება, ყოველ შემთხვევაში ორიგინალური რა. მას იმდენად არ მოწონდა სხვა ჟურნალისტები, რომ ეხა თვითონ კლასი როგორი უნდა. ჩასაფრებული მაყურებელი იქნება იდეაში. ჩასაფრებული კი არა, ჩემ გადაცემის დროს რო გავიდეს, მონიტორს დავიდგავ წინ და იმას უყურებ ნახევრად და ნახევრად გადაცემას. აბა მაგის გამაჟა. იგა, ეხა ჩვენ უნდა შევიტანოთ ბედნიერი და იუმორისტული შტრიხი ჩვენს საუბარში. აქამდე ძალიან საჭირო საკითხებს შევეხეთ. პირობა ჩამოგართვე ერთი უკვე და ცოტა იუმორისტული შენზე იცი ერთხელ რა დამემართა. შენი ცუდი ამბები რო იყო მოკლედ ციხეში იყავი, ახალი მომხდარია ეს სკანდალი და რადიო ცნობში მიმყავს გადაცემა. და პროდიუსერს უთხარი რომ შალვას ცოლი მინდა თქო, ანუ შენი ცოლი. ძალიან ცხელია რა, პრაქტიკულად ერთი კვირაა გასული, არა უმეტეს და მივდივარ ავედი მაგვიანდება შევარდი და თეას ვეძებდი რა ცოლს. და არ არის და ვიღაც ქერათმიანი ქალი ის ძალიან საყვარელი სანდომიანი გამარჯობათ მომისად გამარჯობათ მეუთხარი და პროდიუსერს ვეკითხები რომ სადაა ეს შალვას ცოლი რამიშვილის და ისო შალვას ცოლი მეთქი სადაა და აიო და ეს ვინ არის თქო და შალვა ნათელაშვილის ცოლი მოუყვანია და მაშინ არ ვიცოდი ეს ისტორია შენი ცოლის მაგერა დავხდა ქალბატონი ბელა და მაშინ გავიცანი ვაფრენ ისე მიყვარს ძალიან მაგარი ქალია მე თქო ხო არ ვაკადრებდი ხა იმ ხალს რომ ძალიან დიდი ბოდიში მაგრამ მე თქო შალვა რამი ოღონდ უბედურება რაში იყო ხა გეტყვი ძალიან ძიმე ამბავია ქვეყანა ინგრევა ამ შენ თემაზე ფიფიქე ხა ამ ხალს რაზე ველაპარაკო აი ხო უნდა მოემზადო წამყვანი რო ხარ და ბოლოს როგორ გაუტიე ესე წამოწოლილები ვიყავი და პირველად როდის აკოცეთ ბატონ შალვას და იმან გაიღიმა და ხა ინგა რა კითხოს მისად არა სად გაიცა და გადავიდა ეს სკანდალური ინტერვიუ რომელიც და ამ დროს მე 4 კედელს შუავით განჯები. აბა მე მინდოდა რომ ჩემი გადაცემით შევშველებოდი, მაგრამ შენ მომეშველე უკვე. შალვას ცოლის მაგივრად მეორე მაგას მე არასოდეს დაგვიწყებ. ეხა ჩვენ ნახოთ ესეთი საინტერესო რაღაც, პატარა ბავშვები ჩავწერეთ. და სასაცილო სახეებს იღებენ და მე და შენ და ფორჩხიძემ უნდა ვეცადოთ და მივიღოთ რაღაც ესეთი სახეები. პატარა ბავშვები. და ნახოთ როგორი მსახიობი ხარ შენ. გამარჯობა, ვარ ანი, ლატვიის. აბა ესე გააკეთე. გააკეთე? აბა ეხა მე? აბა შენ? კარგია, გამიგდები. გამარჯობა, მე ვარ ლუკა, 9 წლის. აბა ასე გააკეთე. ო ისედაც დაუბერდი და თანდათან მივდივარ იქით 50 წლის გავხდები შენ ხარ 35 7 წელიწადში და კიდე ესეთი მახინჯი გინდა ეხა რომ გამომაჩინო შენი მაყურებლი. დიდი აბა.
აბა მე კარგი კიდე ერთი გამარჯობა მე ვარ გიორ 8 წლის აბა ასე გავკეთე აბა გინგა თუ საქმე მქონდეს ხორცი აბა შენ იმ კამერაში არა ლოყებია თავარი ლოყებია ხო შემდეგი გამარჯობა მე ვარ თეკლა 7 წლის აბა ესე გააკეთე ნუ ზან Видела? Иди. Ай, ასეთი იყო. მართლა ყველაზე კარგი ჟურნალისტი საქართველოში ასე მიმაჩნია. მადლობა. ჩემი საყვარელი ინგა გრიგოლია, დიდი მადლობა იმისთვის. მადლობა შენ. მოხვედი და დაამშვენე ჩვენი გადაცემა. ძალიან დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ და წარმატებებს გისურვებთ. ავაცილოთ. ნახვამდის. მეგობრებო, ჩვენი შოუ გრძელდება ყველაზე სასიამოვნო რაღაცით, რითაც შეიძლება რომ ჩვენი შოუ გაგრძელდეს. ქართულ ინტერნეტ სივრცეში გავრცელდა საყვარელი, ძალიან საყვარელი პატარა ბავშვის ვიდეო, რომელიც ეხლა შეგვიძლია ვნახოთ. დავაჭამე. მადლობა მაინც მითხრას. მადლობას მაინც არ მითხრა. მას მე ვაპატინებ ხო? არა. სულაც არა. და რო აპატიო, ხო კაი გოგო იქნები? არ ვაპატიებ. რატო? აბა თორე დედამის ნინი იეყი არაიდუს არ წამიყვა. ბოდიში რო გითხრას აპატიებ? აპატიებ. ანუ ბოდიშს ელოდები? დიახ. და შენ რო აპატიო ბოდიშის გარეშე? რატომ უნდა ვაპატიო იმან და მომიყადოს ბოდიში და მე მოვხდი. არ მეცამაშება. აბა დედამის რატო უთხრა? ნინია არ წამიყვანო. ვოტაკ მაგდოს ვანდროს წამოიყვანს. ვოტაკ. ვოდაი უთხრა მე არ დამავიწყდება. არასოდეს ხო? ჩვენ ვეძებეთ ეს ბავშვი, ბევრი ძებნა არ დაქტივებია და მოვძებნეთ. ნინია ციმინტია ჩვენს შოუში. ნინია, მოგვიყევი, აბა ვინ არის ის გოგონა, რომელსაც შენ გაებუტე და არ აპატიე, თუ აპატიე? რა ქვია იმას? სანდრა. სანდრა. და რა მოხდა? შენი ბრალი იყო თუ სანდრას ის ყველაფერი? სანდრას. პოლიტიკოსებს ვის იცნობ? სოსო ჯაჭვინას ბიძინას. ხო, სოსო ჯაჭვლიანი შეგილია პაროდია გააკეთო, როგორ ლაპარაკობს, აბა სოსო ჯაჭვლიანი. აბა როგორ ლაპარაკობს? კოჭა, ძალიან მაგარია. ბიძინა ივანიშვილი შეგილია რომ გააჯავრო, აბა მიდი. კიდე იცი? მიდი აბა. ანეკდოტიც, მიდი აბა. შენ კამკაში. კიდე სხვა პოლიტიკოსი იცი ვინმე? სოსო ჯაჭვლიანი, ბიძინა, კიდე იცი ვინმე? არა, ნუ არა უშავს, ეს რაც იცი, უკვე საკმარისია, მეტი აღარ არის საჭირო, თვითონ მშობლებო, ეყოფა ბავშვს. ეხლა გადავიდეთ ძალიან მნიშვნელოვან ნაწილზე. შენ ვიცი რომ აი რა ვიცი, შენთან
სამეგრელოში ალბათ ყველაზე კარგად ამბობ ლექსს და შეგიძლია გითხრა ლექსი? მიდი აბა. ცუდი და კარგიც. როგორ? ცუდი და კარგიც. ცუდი ლექსიც იცი და კარგიც? რა განსხვავებაა ცუდ ლექსსა და კარგ ლექსს შორის? ჩემ ძმას დაწერილია. შენი ძმის დაწერილი ლექსია, ხო? მიდი აბა ჯერ მოვისმინოთ შენი ძმის დაწერილი ლექსი. მიდი. გული მატკინე ზემლი მატკინე ამ სიყვარულის დედაც ვატირე. ხო, იდე არის თუ დამთავრდა უკვე? დამთავრდა. რაზე არის ეს ლექსი? სიყვარულზე. აბა მოდი კარგი ლექსი გითხარი, ხო? მიდი. საქართველოში დაბრუნებას ვინც არ ელოდა, მასთან იქონდა ერთი მუჭა მიწა მარადის. შენ მუჭა გაგიტანეს საქართველოდან, ქართულო მიწავ, ალბათ იმიტომ დაპატარავდი. ვარ საქართველოს გულდამწვარი, ჭირის უფალი, მის სუნთქულო მის მომავლით მსურს გავიხარო. თუ საქართველო არ იქნება თავისუფალი, დემტრაქცეული და მინახოს მთელი სამყარო. ოჩა, ასეთი იყო ჩვენი გადაცემის ყველაზე პატარა სტუმარი, ნინია ციმენტია. გავაცილოთ ჩვენი ჯიპასი ნინია. ლამაზ გოგოური ცეკვები და მარგო რეკლამის შემდეგ. ვიფასო მეგობრებო, ვაგრძელებთ ჩვენ შოუს, ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები, ჩვენი დღევანდელი გადაცემის შოუს სტუმრები გახლავენ მომხილავი ქალბატონები, დათო ხო მოგწონს მომხილავი ქალბატონები? ძალიან მოგწონს, მეც მომწონს ძალიან. დღეს ისინი ისაუბრებენ იმაზე თუ როგორია მოაწონო თავი მამაკაცს, როგორ უნდა შეძლოეს, ეს ალბათ იოლია, როცა ხარ მომხიბლავი. ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ ამას ვკითხავთ ლიკა ლაბაძეს და ნანა ნებიერიძეს. იმით თუ რაზეც შევთანხმდით რომ ვილაპარაკებით. საერთოდ საჭიროა იცოდე რაღაც ხერხები, რომელთაც შეგიძლია თავი მამაკაც მოაწონო. არა, საერთოდ ჩემი აზრით ეს არის ინდივიდუალური. ახლა ხერხები რა უნდა იცოდე, როგორ უნდა გაიგო. შენ გაქვს შენი მეთოდები იმისა თუ როგორ უნდა მოაწონო თავი მამაკაც. დაჟინებული მზე რა. ხო, ახლა? არა, ალბათ გააჩნია როგორი მამაკაცია ახლა. ჰა? როგორი აქ მამაკაცია? ნუ დავუშვათ მამაკაცი არის ბრედ პიტის გარეგნობის და რა ვიცი, სოსო ჯაჭვიანის თანამდებობის პარლამენტის წევრია, ბრედ პიტის გარეგნობა აქვს. როგორ მოხიბლავ მას? პირველ რიგში ალბათ ქალმა უნდა იცოდეს რა უნდა. მამაკაცისგან. დავუშვათ, შენ რა გინდოდა ხოლმე? მე რატომ მე ჩემს კარგი, ლიკა, შენ რა გინდოდა ხოლმე მამაკაცი? იცი რა არის? იმ წუთში ვირფასო ტელემაყურებლებო, როგორც კი იწყება საინტერესოს საუბარი, მე რატომ მე რა შუაში ვარ? Не виновата я, он сам пришел. ეგ არის. მაგრამ იმედია ლიკა შენ თამამად ვეთქვი. ხო, იცი რა არის? რა არის? მოდი შენ კითხავ როგორც მამაკაც, ხო? კი ბატონო. მე მგონი ყველა მამაკაც ალბათ უნდა რომ მიზნები ხალი იყოს, ბედნიერი, ხალისიანი, ხო? ვის უნდა ხა წუწუნა და რაღაც. ხო, არა, ტვინის ბურღავი არავის არ უნდა. ყველას უნდა ხო რომ მის გვერდზე ხალი, რომელიც გავლის იყოს კარგ ფორმაში, არ გულისხმობ მაინც და მეც ქუსლებზე იყოს გამოპრანჭული, ყოველთვის იყოს წყობაში. კი ბატონო. მე მგონი ყველა მამაკაც მოსწონს ერთი დეტალი, როდესაც
ქალი განსაკუთრებულად ხშირად არა, მაგრამ თუნდაც იშვიათად აქცევს ყურადღებას იმ საკითხს, რაც მამაკაც ძალიან ანაღულებს და ანერვიულებს. აი ხო შეიძლება რაღაცა თქვა, შენ პრობლემა გქონდეს. რა თქმა უნდა, მე ძალიან მანაღულებს ის, რომ ევროპაში არის ერთი სინქობაზოტრონი. და შესაბამისად ელემენტარული ნაწილაკების დაკვირვება არ ხდება არსად, გარდა CERN-ისა, ხო, დუბნაშიც არის ეს ორი და ამერიკაში და მელაპარაკე, აბა, შეხარ დაუშვებ ჩემი გარდა. რას დამელაპარაკები ახლა? ხო, კაი, ეს სხვა თემაა. კაი, ხო ხედავ, ხო. კაი, ეს გამორიცხეთ მაშინ თვალიდან. ამიტომ, ხო, როდესაც ძალაუნებურად შენ მოგეწონება ის მამაკაცი, რომელიც გინდა რომ მოხიბლო, მაქსიმუმად ალბათ აი ეს შენში უნდა ბუდობდეს. ხო, მის გონით ბედნიერი. ანუ შენ უნდა იყო. გამოიყურებოდეს. გასაგები. აი ეს ინსტინქტი ყოველთვის ჩემში ყოველთვის თერათმიანი, მაშინ რა უნდა? უთხარი, დასხეთ ერთმანეთს. ხო. და სიტყვაზე თუ ქერათმიანია, ესე ბლანძინკა. და რა? მაშინ რა უნდა ქნას? არ ვიცი, გიპასუხებს. თუ იმ მამაკაც არ მოსწონს, აღარ მიმყავს გადაცემა, თქვენ დაგიწყებთ. მოკლედ, მოდი აქ დაჯექ. მე აქ ხედავ ახალგაზრდა თაობის წარმომადგენელს და გამოსტილ ქალს. ხო, მაგრამ ჯეჯობთ ახალგაზრდა თაობა იმარჯვებს, ხო? ასე ვთქვათ, უფრო დახვეწილად და კარგად საუბრობს. უფრო თავისუფლები არიან. კი ბატონო, ხო, არიან თავისუფლები, რა გბოჭავს? ძვირფასონებიერიძე რა? არაფერი აბსოლუტურად. შენ იყავი წყალში მხტომელი, ხო? რა უფრო რთულია 10 მეტრიანი ტრამპლინიდან წყალში ჩაშვება თუ ნებათამორევში ჩაშვება? რომელია უფრო რთული? ნებათამორევში რო ჩაეშვები თუ წყალში 10 მეტრიან ტრამპლინიდან? ალბათ 3 მეტრიან ტრამპლინიდან. 3 მეტრიანი, ხო? 10? ნუ 10 ეს კოშკი და ეს არის 3 მეტრიანი ტრამპლინი. მაინც აი დავუშვათ არის მამაკაცი, რომელსაც გინდა რომ თავი მოაწონო, გაებრანჭო. ხო. შენი ყველაზე კარგი თვისება, შენი ასე ვთქვათ ჯოკერი ამ შემთხვევაში, აი მრავალნაცადი ქალი ხარ, ხო? რა არის? რა ჭრის ყველაზე მეტად? მამაზად უნდა ჩავხდე წყალში. შენი რა? ჩემი ვიყო ის რაც ვარ. აი ხო, ანუ ბუნებრივი. ბუნებრივი, ხო. გაბრანჭის დროს არა ბუნებრივად არ იქცევი? იცი რა არის, ანუ უფრო ბუნებრივად ვიქცევი ორმაგად ვიდრე ვარ. ეხლა მინდა ეგეთ რაღაცა გითხრათ. ყველა მამაკაც აქვს დუღილის ტემპერატურა. ანუ რაღაც ეტაპზე თქვენ რო ტვის ბურღავთ. ყველა მამაკაც თუ ქართველ მამაკაც? ყველა მამაკაც. ქართველებს ეს ტემპერატურა სხვა აქვთ. სხვა ეროვნების წარმომადგენლებს მამაკაცებს სხვა. სხვა მატორი აქვს, ხო, აი თქვა სიტყვაზე ნოლშესტის მატორი და ფერარი რაღაცა, სხვა მატორია. ფერარი. დოჟემნე ლამბორჯინკა. დათო. შენ ფერარი ხარ? კაი შეკრული აძინაცე შევნია ძმაო. გუსნუ გაიდეხ. ზოგადად რა ადგილი უკავია მამაკაცებს ქალის ცხოვრებაში? აი თუნდაც თქვენ ცხოვრებაში მამაკაცებს, აი ამ ფლირტს, აი ამ გაბრანჭვას, აი ამ ყოველივეს. თქვენ დაოჯახებული არც ერთი არ ხართ, ხო ჯერ? როგორც მამაკაცის ცხოვრებაში ქალს უჭირავს მნიშვნელოვანი ადგილი, იგივე ალბათ თანაბრად. მეტი არა? არც ნაკლები. არა, თანაბრად. შენ ცხოვრებაში? აი შენ ცხოვრება რო ვაშლია 100%, ხო? ნახევარი არის კარიერა, ნახევარი არის პირადი. და ეს გაბრანჭვა კარიერაში არ არის, ხო? პირადი არის ნახევარი თლიანად, ხო? შენ რა მოვაჭრა ვაშლს? პირველ რიგში მამაკაცი. მეორე რიგში? მერე არაფერი. მერე უკვე არის ჩვეულებრივი ცხოვრება. ხო, მაგრამ პირველ რიგში მამაკაცი. კი. დააფასეთ ნანანებიერიძის ასაკი როგორ ახლა ასაკი შენი ასაკი არ ვიცი არც გითხავ, მაგრამ ვინმე არის ახლა აქ ვისაც შეიძლება ასაკი ვკითხოთ შენი სხვას? არ ვიცი. ხო, მოკლედ დააფასეთ ნანანებიერიძის გამოცდილი 29 დათო ხოჩიძე კარგი კაცი. კარგი, მოდი ახლა შენ აი აქ ზივართ მამაკაცები თვითონ თქვენთანგანს. რა თქმა უნდა, თქვენ ალბათ ყოლიათ, ყავთ ეხლაც არ ვიცი ის მამაკაცი რომელიც გესიმპათიურებათ, ხო? მაგრამ უბრალოდ ცოტა ხნით დაივიწყეთ და დაასახელეთ აი ახლა აქ ყოფი ყველაზე მიმზიდველი სიმპათიური მამაკაცი რომელი აი 1 2 3 4 5 6 მამაკაცი ვართ. აი შენი აზრით
მეტნაკლებად არსებულთა შორის, კაი, უკაცრიელ კუნძულზე ვისთან ერთად მოხდება. კი, 6-ნი ვართ. У меня не те чувства к этим людям. ხო, მაგრამ ისე რა, დაუშვათ. სხვა გზა რა გაქვს და აუცილებლად უნდა მოხდე კუნძულზე. ხო. ნახე რა წუთი. დედამიწას დაეჯახება ასტეროიდი თუ რა გამო. და შენ რა სიტყვი? რასთან დაკავშირებით? აი ჩვენს ორივესთან სიამოვნებით. რა? პრობლემა არა. ვაფშე ასიცელი. არა პრობლემა. კარგი, ეს ხო ზართული ამოცანა შემოგთავაზეთ. ეს არ იყო ზურთული ამოცანა. რთული ამოცანა, ვერ თქვი, რთული იყო, აგე ლაბაძეს მეტახმება. და მოდი მარტივი ამოცანა გავაკეთოთ, ვიცეკოთ სიმპათიურ, ვიცეკოთ და ვიმღეროთ სიმპათიურ გოგოს ცეკვები და მათ შორის ერთ-ერთი გოგო ვიქნები მე ჯანდაბას თქვენთან. ანუ შენ ჩვენთან ერთად იქნება. ჩვენთან ერთად ვიცეკ. აი нахეთ თქვენზე მაგარი თუ არ ვიყო. ანუ იქნები между нами девочками. კი ბატონო, აი თქვენზე მაგარი ნაშა თუ არ ვიყო, აგერ ნახეთ. მაშა, სადამე სიმპათიურ გოგოური ცეკვები. გოგოური ცეკვები ცეკვა კაფეში ბის კავე ბრანჭული ცეკვა ფურა ქაჯიაური ცეკვა სარკული ცეკვა შოპინგური ცეკვა ტუალეტში სელფსოდიური ცეკვა თაიგულური ცეკვა ხორცილური ცეკვავენ ვარსკვლავური ცეკვა საჭესთან ქალური ცეკვა ვიღაცასთან შეუსწარიული ცეკვა ვიღაცასთან შემომისწროული ცეკვა გოგო მაგარი ამბავი მაქვსეული ცეკვა ამასინგელედური ხალი რომელიც უნდა შემოვიდეს ახლა არის განსაკუთრებული. მან ასე მომმართა სანამ გადაღება დაიწყებოდა. რამე ლამაზი უთხარი ჩემზე. გასაგებია ვინც არის ეს? ეს არის მარგო ლუჩკო. Straight down. I know about your kind. And so I have to play. If you think you're gonna wait, I will prove you wrong.
Murder on the dance floor. იცი რას ნიშნავს murder on the dance floor? ხო, ეს ვარ მე. რა არის? I'm a killer. დაჯექი. ანუ ქართულად რომ თქვა, ქართულად რომ ვეხოცები რაღაცის ხო მაგარია. ვინ ახარ? მომკლელი. მომკლელი ხარ ხო? მკვლელი, აბა თქვი მკვლელი. მკვლელი. მკვლელი, არა, მკვლელი. მკვლელი. რა? არაფერი. სად იყავ? არაფერი. კარგი. ო, რაღაცა უთხარი არასწორი, ვაიმე. არაუშავს ხდება ხოლმე. სამაგერო ძალიან კარგი კაბა გაცვია. მოდი, სად იყავი შენ? არ შემიძლია, просто ემოციების ზედმეტი ამ კაბიდან გავიხდი, მაგრამ იცი რა არის, მე ვიყავ ბათუმში. ბათუმო კაშკაშა თუ კატკატა. რა ქვია? არ მახსოვს ეს სიმღერა. ესე იგი, უნდა ჩართო და აღარ გამორთო რა. მიდი, შენ ილაპარაკე, მიდი. არა, ძალიან სერიოზული გოგო ვარ ძირითადად. კი, გეტყობა კი. მაგრამ იცი რა არის, უბრალოდ ამდენი ემოციების მერე მე არ შემიძლია ეს ჩუმად და წყნარად ვიჯდე, იმიტომ რომ ნუ ბათუმი ესეთი ლამაზი, ამდენი ხალხი, პლაჟი, ზღვა, ვაფშე აქ რა მინდა ვერ გავიგე. რატო მიჭირ აქ? რა არის? მიჭირ, მე შენი მონა ვარ. კაი, ალვას მონა, დუბლი 5. გასაგებია. შენ გადაიღე სიუჟეტი ბათუმზე? ხო, ბათუმში ჩავხედი, კუკურუზა ვჭამე, გადავიღე. კუკურუზა ჭამე? ხო. სიმინდი ქვია მაგას. სიმინდი ჭამე. არაუშავს, ყველაფერი. კარგად არის, ამას შევ ნახავთ. ნახოთ მარგო ლუჩკოს. ყველა ჩადით ბათუმში და უყურე ხო გაიჩვენა. მარგო ლუჩკოს მიერ მომზადებული სიუჟეტი ბათუმიდან. მაშასე ჩვენ ეხლა ვიმყოფებით ზუსტად საქართველოს ზღვის гулში, ქალაქ Батумში, жемчужина у моря, как бы сказал какой-нибудь поэт, მაგრამ ეხლა ჩვენ წავალთ პლაჟზე და გავიგებთ, ნამდვილად არის თუ არა ჩვენი პატარა ბარსელონა, ჩვენი პატარა ბათუმი. იცი თუ არა რომ მალე აქ გაიხსნება ნუდისტური პლაჟი? არა. მიხვალთ? აუცილებლად. ხო, კარგი იქნება. კი. იცი თუ არა რომ მალე გაიხსნება აქ ნუდისტური პლაჟი? არა. მიხვალ? არა, იდეაში კაია ნუდისტური პლაჟი, მაგრამ საქართველოში არ ვიცი რამდენად გაამართლებს. შენ თუ მიხვალ? Мивидоди. И как вам нравится наша маленькая наша Барселона? Ваша Барселона очень нравится вообще-то. Бичеби უკვე აგიყრიათ? Ара. Как вам нравится наша маленькая Барселона? Очень красиво, очень хорошо, вообще все отлично. Мальчишек уже позашивали? Нет, они тут все страшные. Девчонок нашли? Да. Где они? Вы одни мальчики тут. Сладко. А вот там девочки. Гогоеби нахет? Шагигрият не гогоеби? როგორ არ ნახეთ, მაგრამ შენზე ლამაზები არ არიან. ლობა, მადლობა. გოგოები არ ჩაგიყრია ჯე? კი, როგორ არა. სად არის მე? ქვევით მელოდებიან. გოგოები აყრიეთ? როგორ? ვერ გავიგე. გოგოები არ აგიყრიათ? აი, ესაა პროფესორი მაგის. საერთოდ რას ნიშნავს ეს სიტყვა? მე მართლა არ ვიცი. თქვენ ქართველი არ ხართ? არა. Აბა საიდან ხართ? Украина. Да, серьезно? Правда. Потому вы такая красивая. Правда, да? спасибо. Как вас зовут? Он уже начал. Ахра. Мадლობა, კარგად. არ ვიცი როგორ ვინ, მაგრამ მე მაგრა ვისვენებ. Там გონი არ დაბრუნდები. ხელისიმინდი. არ გინდათ გოგოებო, ხელისიმინდი? ვაიმე, ბიჭებო, ხელისიმინდი არ გინდათ? ორი ლარი. არ გინდათ ხელისიმინდი? მაშინ ჩავდი გარო კაცო. Ხელისიმინდი არ გინდათ? Горячая кукуруза. Давайте копеечными. 4? Я не буду считать. Ну ладно, давайте, все, спасибо. Es ჩემი გულისთვის. ეს ფეერვერკი ჩემი გულისთვის გააკეთეს. არ ვიცი ვინც როგორ. მაგრამ მე ესე იგი მე ვარ ეხლა ბათუმში თეთრ ცხენზე, რადგან პრინცი ვერ ნახე, მაგრამ ნახე თეთრი ცხენი. ბათუმს კატკატა.
დარარირარა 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 ბოჟე მოი ჩვენი მაგარი ექსპერიმენტი და ანრი ჯოხაძე თავისი კეცოთი რეკლამის შემდეგ ჩვენ თავატარეთ ერთ საინტერესო ექსპერიმენტი რომელიც მიზნად ისახავდა გამოეკვლია შემდეგი რამდენად კანონმორჩილნი არიან საქართველოს მოქალაქეები თბილისელი ადამიანები, თბილისში მცხოვრები ადამიანები. ექსპერიმენტი მდგომარეობდა შემდეგში, ჩვენი ჟურნალისტი მიდიოდა მოქალაქესთან, ეუბნებოდა რომ დააწესეს ჯარიმა ქუჩაში ინტერვიუს მიცემაზე და როდესაც მოქალაქე ამბობდა აზრს, აფიქსირებდა საკუთარ აზრს ამ ფაქტზე, მასთან მიდიოდა ჩვენი მსახიობი, რომელიც განასახიერებდა დაჯარიმების სამსახურს. ნახოთ რა გამოგვივიდა. როგორც იცით, ახალი კანონით აკრძალეს ქუჩის ინტერვიუები, ანუ ქუჩის გამოკითხვები და თან დააწესეს ჯარიმა 50 ლარი და თქვენსაც როგორ ფიქრობთ, ეს არის ჟურნალისტურ საქმიანობაში ჩარევა, არის უნდა იკრძალებოდეს მართლა თუ არა, რას ფიქრობთ? არ უნდა იკრძალოს წესით. თავისთავად ცხადია, რომ უაზრობა არის. რა ვიცი, ჩემი აზრით მიუღებელია. იცით რა არის, ახლა ისე მე ვერ გადაგწყვიტავთ და ანუ ასოქს ვერ გაგცემთ. მოქალაქე შეიძლება დიდ მოდიში თქვენ ახლა ინტერვიუს აღზევდით, ამიტომ არ გვიეთ საქართველოს კანონმდებლობის 258 მუხლი თქვენ დაჯარიმებული ხართ 50 ლარი პირადობა წარმოადგენთ თუ შეიძლება რა 50 პირადობა წარმოადგენთ რა ინტერვიუზე მელაპარაკე თქვენ ახლა ინტერვიუს არ აღზევთ არა ნამდვილად კითხვაზე არ გიპასუხოთ ამადა კითხვაზე გიპასუხეთ ხო ანუ პასუხი რას ეს რა ხდება ვერ ვიგებ რომელი მუხლისთან ახმათ ვარ დაჯარიმებული 18 რიგით მოქალაქე ვარ ბატონო რა ინტერვიუ უნდა აიღოს ჩემგან აი მე ძალიან გაურკვეველ მდგომარეობაში ჩამაგდეთ ახლა თქვენ რა გინდოთ ახლა რატომ კითხეთ ვერ გავიგე კითხეთ უბრალოდ მაინტერესებდა თქვენი აზრი აი ჩემი აზრი მე ხება თურმე მაჯარიმება თქვენ რატო გამაჩერეთ მაშინ თუ ეს იყო რაღაცა დაგვევა რატო კითხულობ თუ იცით რომ ჯარიმას აწეს თან ჩასაფრებულები თუ არიან მე გითხარით თქვენ პასუხს ვერანაირად ვერ მოგცემ გაარკვიეთ სხვაგან მეთქი და გავიარე უნდა ჩაიხედოთ ერთი წუთი თუ შეიძლება ბოდიში ვერ გავშემძ მას შესაბამის ორგანოებს უნდა გამოუძახოთ ხარ გამოუძახოთ თქვენ პირადობა მოწარ არ წარმოგიდგენ მაშინ შესაბამის ორგანოებს უნდა გამოუძახოთ გამოუძახო რას ვერჩოდით ხალხო არასდროს ინტერვიუ არ მოუთხოვიათ ჩემგან და რა არის ახლა ეს თქვენი პირადობა და დანარჩენი გავარტიოთ შემდეგ ორგანოებში თქვენი სურვილი იქნება მე უნდა გამოუწერო ბლანკი ხა რო არა მაქვს თან თუ შეიძლება თქვენი პირადობა წარმოადგენთ არ მაქვს თუ შეიძლება პირადობა წარმოადგენთ ძალიან არ მაქვს პირადობა ანუ არ სახელ და გვარსა დააფიქსირეთ თქვენსას არა სოფომ თურაზაშვილი ვაზავა ეკატერინა ხატია შენგელია კარგი მოდი ესე გეტყვი შაბათს უყურე 10 საათზე შალვა რამიშვილის შოუს ტელევიზორისთვის არ ვიყურები უკვე რა ვიცი ერთი 5 თვეა და ეხლა ვუყურე კიდე როდის უნდა ვუყურო შაბათს 22 საათზე შალვა რამიშვილის შოუ თქვენ შაბათს უნდა უყუროთ შალვა რამიშვილის შოუს 10 საათზე ეკატერინა გილოცა თქვენ იქნებით შაბათს შალვა რამიშვილის შოუს აი მე კაი რა როგორც ხედავთ ძალიან კანონმორჩილნი აღმოჩნდნენ ჩვენი მოქალაქენი მოკლედ ნერვები მოუშალა ამ დაჯარიმების სამსახურის თანამშრომელმა ჩვენს მოქალაქეებს და ჩვენი შოუ შალვა რამიშვილის შოუ რის შალვა რამიშვილის შოუა რომ თვითონ ჩვენი მსახიობი არ გაგვეშაყილებინა მოუგზავნეთ ერთი ჩაფსკვნილი ასე ვთქვათ მოქალაქე რომელმაც აი ეს ამბავი დააწია დაჯარიმების სამსახურის თანამშრომლის როგორც იცით, კანონში ცვლილება შევიდა და იკრძალება ქუჩის ინტერვიუები, ანუ ქუჩის გამოკითხვები იკრძალება. თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ უნდა იკრძალოს ეს თუ არ უნდა იკრძალოს? არ უნდა იკრძალოს, რა თქმა უნდა. აი რატო ფიქრობთ, არ უნდა გამარჯობა. თავისი აზრია, ყველას თავისი აზრია. 258 მუხლის თანახმად თქვენ დაარღვევთ საქართველოს კანონმდებლობა და
და თქვენ დაჯარიმებული ხართ 50 ლარი. თუ შეიძლება თქვენი პირადობა წარმოაჩინოთ. დიახ. 50 ლარი ხარ დაჯარიმებული. დიახ, ანუ თქვენი აზრით უნდა აიკრძალოს თუ არა? არ უნდა აიკრძალოს. კარგი. თქვენ დაჯარიმებული ბრძანდებით 50 ლარი. დაჯარიმებული, ჩემი ზავა, კარგად შევამხილეთ. კი, გიყურებ. მერე დაჯარიმებული ვარ? დიახ, ნუ კანონმდებლობა. აბა მან დაჯარიმა, სად ვარ დაჯარიმებული? ნუ გამოგიწევთ მომეც თუ შეიძლება თქვენი პირადობა. წამოდი, ვერც. სანამ წამოვიდე. ვერც. თქვენ არ ემორჩილებით კანონს? არა. არ ემორჩილებით კანონს? და შალვა რამიშვილი შოუას აღამოს 10 საათი შეგიძლიათ უკვე. რა რამიშვილი შოუ წამო. წამოდი მეთქი ერთი წუთი დაჯარიმა. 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 ბიჭო. დაჯარიმა, ბიჭო. ა? დაჯარიმა მე. ბიჭო შალვა რამიშვილი. დაჯარიმა, ბიჭო. დალი გასი. დაჯარიმას ვიცი, ბიჭო. შემომხედე ერთი წუთი დაჯარიმას ვიცი. არა. ბიჭო, შოუ მომენტი, ბიჭო. ხოდა შენივე შოუში გავა. ჩვენი შოუს სტუმარია განუმეორებელი ანრი ჯოხაძე. მოგესალმები ანრი. ბრავო! მოგესალმები. აღამომშვი. როგორ ახარ? კარგად. კარგად უნდა იყოს შენ. ეს საერთოდ როლაპარაკობენ ხოლმე არაფრის მომცემ ფრაზებს, ეს არ მომწონს. ამიტომ გადავიდეთ სერიოზულ საუბარზე. ჩაწერი ახალი სიმღერა, ჩვენი რუბრიკა არის ერთი სიმღერის ისტორია, ეს არის ახალ-ახალი სიმღერა. სიმღერა, რომელსაც ქვია განა ყველა ქალი ქალი. განა ყველა ქალი ქალი. ესე იგი არ არის ყველა ქალი ქალი, ხო? როგორც აღმოჩნდა, პრაქტიკამ გაჩვენა, რომ რომ ეს ასე არ არის. შენ საკმაოდ დიდი გამოცდილება გაქვს ქალებთან მიმართებაში. ნუ არც ისე. არც რატო? რა ვიცი, ყველა არ მაძლევს და. არც ხო კარგად ეთქობა. ნუ ალბათ. ხო, მაგრამ იმ 5-6 ქალში, რომელსაც ტელეშენი ცხოვრება. შენ თვლიდი ამას? ხო, ეგ შენს ერთ-ერთ მემუარებში გაგახსენილი, ოღონდ არ გახსოვს. კარგად, ერთ-ერთ ინტერვიუში ითქვი, რა არის მთავარი ქალის მოხიბლაში? აი, მე მყავდა გოგონები, რომლებმაც ილაპარაკეს, როგორ უნდა მოხიბლო მამაკაცი. აი, ქალის მოხიბლაში რა არის მთავარი, ანრი? აი, ყველა ქალი ქალიას კი არა, აი, ნამდვილი ქალი ქალის მოხიბლაში არის. ყველაზე მნიშვნელოვანი რა უნდა გააკეთოს. სერიოზულად მეკითხები ხა? ხო, ნუ გავანდოთ იმ ადამიანებს, ვისაც ეს არ ეხელმწიფებათ და ასე შემდეგ. ნუ რა ვიცი, აბა რა უნდა გქონდეს? რა უნდა გქონდეთ ჩვენს რეალობაში? აი გასაგებია, ეს უნდა გქონდეთ კიდე? ხო, ფული აბა? ხო. ალბათ ხო, ისევ მატერიალურთან მივდივართ, მაგრამ უნდა იყოს რა ქვია იმას ხო, ხელგაშლილი. ჩვენს რეალობაში ძალიან მაგრად მუშაობს ქალი. შენ ხელგაშლილი ხარ? ცდილობ. ვთილობ. რამდენადაც მეშლება ხელები. ეს სიმღერა, განა ყველა ქალი ქალია. ეხება რას? რაზეა? ზოგადად სოციალური ეს არ არის ესე პირდაპირ რაღაცაზე. დიმპიტაური დამპიტაურის თემა, იმიტომ რომ მაინც ნუ ვისაც ვიდეო რგოლი აქვს ნანახი, ნუ მაინც სოციალური თემებისკენ მიდის. შენ გევასება, ხან ნინო ბურჯანაძე იყავი, ხან სააკაშვილი, ეხლა ამაზე გააკეთე. ამაზე გავაკეთე. ხო და რა არის თავარი არსი? პრობლემა რაშია? რა პრობლემაზე მღერი? ამ სიმღერაში, აი, რა გინდა რო თქვა? ღმერთო, ეს პრინციპში გეტყვი. რა არის იცი? პრინციპში ეს როგორც საზოგადოებამ აღიქვა, ეს არის უბრალოდ ნუ მაინც შეფუთული ვერსია, იმიტომ რომ იქ მონაზონის თემა, იქ ძალადობის მსხვერპლი ქალია და ნუ ზოგადად სიმღერა რადგან ამ ქალებზე იყო და მაინც რაღაცა წავედი კლიპის სიუჟეტებისკენ, მაგრამ სინამდვილეში ეს სიმღერა საერთოდ სხვა რამეზია, სხვა ისტორია აქვს, სხვა ამბავი. ჩვენ ამაზე ვილაპარაკებ. ხო. ანრი, რის თქმა უნდა, იცი, როგორი მამაკაცი ხარ შენ? ანუ, როდესაც მამაკაცი კარგად ღერის ქალის საკითხებზე, ქალში ერკვევა კარგად, ხო? შეძლების დაგვა. ხო და შენ როგორი ხარ? აი, არიან მუჟლანი, ესე იგი, როგორ გითხრა, ბრუტალური მამაკაცები, რომლებიც ფეხებზე კიდიათ ქალი, ხო? არიან
ემპათიით სავსე კაცები, რომლებსაც განიცდიან ქალისაც და ესმით. არიან პიჟონები, არიან სხვადასხვანაირი ტიპები და შენ როგორი ხარ? როგორი ადამიანი ხარ ქალთან? აი ქალთან მიმართებაში როგორი ხარ? აი ხა მაქსამიდან შენი აზრით რომელი ვარ? მე მგონი ემპათიური. რას მე? განიცდი და იცი ქალისა. განვიცდი და ვიცი? ხო. არა? არა, ვერ ვიტყო. აბა მაშინ ჟოსტკი ესეთი კვლელი, დამტყმელი. მოდი ნასკი გამხადე. მაგ პროცესი. სამ ვერი ხარ კარგად ესე. ნასკი ხო, ესე იგი ეგეთი ხარ. არა, ნუ ნაწილობრივ ალბათ ნაწილობრივ შეიძლება პიჟონიც ვიყო. ხო, სიმღერა პრინციპში ითხოვს შოუ ბიზნესი ესეთ რაღაცას. კარგი, კლიპზე ვილაპარაკოთ. რამდენი ხანი იღებდით ამ კლიპს მალე გადაიღეთ? 3 დღე. და ეს სხვადასხვა ტიპაჟი ქალებისა იყო. სხვადასხვა ქალბატონები, ფიქრობ რომ ძალიან ხარისხიანი და მაგარი ქალები მყავს. ვინ იყვნენ იქ? იყო იანინიძე, ყველაზე დიდი ვარსკვლავი ამ ქალბატონებში, შორენა ბეგაშვილი, მაკა შალიკაშვილი, ნინო შავგულიძე, კრისტი ყიფშიძე, ნინო ნინიძე, იას ქალიშვილი და ვინმე არ გამომრჩეს. თავარი. კესო იყო. ჩვენი ყველაზე კესარია, კი. და კესო რატო გადაიღე? აი რა შეჭirdებოდა კესო იქ? აი რა ფუნქციას ასრულებდა? რა ფუნქციას ასრულებს? მე მგონი საერთოდ კესოზეა ეს სიმღერა დაწერილი. ხო? და აი, რა ვიცი, რო უყურე სექსუალურობის გამოჩასვი, სექსუალურია საერთოდ კესო შენი აზრით? შენ ფიქრობ რომ არ არის? მე ტელევიზიით ამყავს ნანახი ჩემო ანდრე კესო და ნუ აი ეს რთული ადამიანზე ცხოვრებაში ლაივში არ გინახა? ეს ბედნიერება არ ხდება. ნუ მაშინ ქალბატონებო და ბატონებო, სპეციალურად შალვა რამიშვილისთვის კესარია ეთერში. უნდა დატრიალდე, ამ დროს უნდა დატრიალდე. უნდა გააცნო. უკუმა ხო არ დატრიალდი? აღარ თუ რა იყო. სტოპ, ერთი წუთი, რატო არ დაუკარე? არა, რატო არ დაუკარე? მეორეჯერ აღარ შემო. კესო, თავიდან უნდა შემოხვიდე. რატო არ დაუკარე? უნებრივია კესოს აქვს გარკვეული ეხლა ვამჩნევ სექსუალურობის ელემენტები, მაგრამ რაღაცები როგორც თვითონ ჩვენგანს აქვს დასახვეცი. კესო, როგორ მოხვდი ვიდეოში? მოუყევი უფროსსა. ანუ დამირეკა შემთავაზა კლიპში გადაღება, თუმცა ესე დავთანხმდი და წავედი გადავიდა. აი ესე პირდაპირ დათანხმდი. ანრის ექსპერიმენტებში მანამდე მიიღია მონაწილეობა რამ ექსპერიმენტში ანრი. არა, ექსპერიმენტებში რატო ნიჭერი მომღერალია და აქედან გამომდინარე დავთხოვე ყველას. როგორ აუარა გვერდი ხედავ სლალომი. არა, ნუ ექსპერიმენტებს რას გულისხმობ, უნდა დაკონკრეტო. ეს არის სასიმღერო ექსპერიმენტებში. აი ეს პირველია, ხო? არა, სხვა შორის ადრე შევთავაზე, რომ შენ თვითონ რამე გააკეთე თქო, ისეთ საცეკვაო სტილის, ანუ სისულელე რაღაცა, აი ტექსტებით როა, ხო იცი ისე? გასაგებია. ხო, და ხო. რაზია ეს სიმღერა? იმიტომ რომ ანრი თქვა, რომ შენ იყავი ამ სიმღერის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი და ინსპირატორი და რაზია კესო ეს? რა ვიცი, ერთადერთხელ შევწდი ქალი და აი გადამაყოლეს აი სიმღერას, ერთხელ შევწდი. ანუ შენ სექსებზე ხალხი მღერის, ხო? შენ სექსებზე ხალხი მღერის. ჩემ სექსებზე ხალხი მღერის, გამოდის. გამოდის ეს სიმღერა არის კესოს სექსზე, ხო? ნუ ეგრე გამოდის. რა მოხდა, რა სექსი იყო ამისთან? ეხლა ანრი ის რომ ამის სექსი იყო მაგარი და შენ სიმღერას წერ ამაზე? მესმის საკუთარ სექსზე წერდე სიმღერას რომ აი შენ წარმოიდგინე კესარიას სექსი იმდენად ძლიერია ამ ქვეყანაში რომ სიმღერები იწერება. მესმის, კესო, მართლა ძალიან ბევრი თაყვანისმებელი ხარ, ხო? რაოდენ უცნაურადაც არ მოეჩვენოს ვინმეს ეს. შენ ყავს ბევრი თაყვანისმებელი. აბეზარ თაყვანისმებლებს, რომლებიც ყველა ქალს ყავს, როგორ იშორებ? კაცის ხმით პასუხობ. ბრავო. კაცის ხმით პასუხობ. ხო, ალო. შენა, და რა, როგორ რეაგირებენ? ხო. ნუ თიშავენ ტელეფონს და მემშვიდობებიან. კარგად ჩანდებოდა. კი, აი დაამაგრა ამართლებს. ვინ არის განაყველა ქალი? აი, ვინ არის ის ქალი, რომელიც ქალი არ არის? ვინ არის?
მე გინდა გითხრა, ნუ შეიძლება ხა ცოტა იუმორს გადავუხვიო, მაგრამ რაც ჩემში მაგალითად ძალიან დიდ პატივისცემას იწვევს. კესო ეს არის ამ კლიპში როცა მოვიდა გადასაღებად ასეთი თვით ირონია. ხო. დამე შენ მოგწონს ესეთი. კი, ძალიან მომწონს ირონია. ხო, აქედან გამომდინარე, აი ძალიან დიდ ქებას იმსახურებს, როგორც ადამიანი, რომ ფეხებზე დაიკიდა და მოვიდა ეს ვუალი მოიხსნა და თქვა განა ყველა ქალი ქალია. ნუ საზოგადოებაც ამას ადეკვატურად შეხვდა სხვა. იმედია, რომ ადეკვატურად შეხვდება და ჩვენ ამისთვის მას აპლოდისმენტები. ბევრი ამას ვერ შეძლებდა. აი ესეთი იყო კესო, ესეთი ხარ შენ და ჩვენ ახლა გადაცემის ბოლოს გვექნება ჩემი აზრით ყველაზე ორიგინალური შენი ლაივი აი ამ სიმღერისა. ლაივში პირველად ღერი ხარ, ხო? ამ სიმღერას სხვათა შორის პირველად ვიმღერებ ცოცხალი შესრულება. მე გემშვიდობებით ძვირფასო ტელემაყურებლებო და გიტოვებთ ანდრი ჯოხაზის ცოცხალ შესრულებას, მისივე ჰიტისა, განა ყველა ქალი, ქალი. შენ ვერასოდეს ვერ გაიგე შენამდე როგორ მოვედი და ალბათ ახლაც ვერ ხვდები რომ უსიტყვოდ შორდებით შენ ახლა უკვე ხვდები არ გაქვს უჩემოდ და აღარც შენი ჭრდილი არ ვარ უშენოდ განა ყველა ქალი ქალია თუ ვერ არჩევებ შენი ბრალია ყველაფერს დავთმობდი ერთხელ მაინც მე ნახა ნანობდი განა ყველა ქალი ქალია თუ ვერ არჩევებ შენი ბრალია ყველაფერს დავთმობდი ერთხელ მაინც მე ნახა ნანობდი ყველა შეცდომას დავიბრალებ თუ ასე უკეთ იქნები ოღონდ სხვა როცა შეგიყვარებს სამყაროს ნუ დაპირდები შენ ახლა უკვე ხვდები არ გაქვს და აღარ შენი ჭრილი არ ვარ უშენოდ განა ყველა ქალი ქალია თუ ვერ არჩევებ შენი ბრალია ყველაფერს დავთმობდი ერთხელ მაინც მე ნახა ნანობდი განა ყველა ქალი ქალია თუ ვერ არჩევებ შენი ბრალია ყველაფერს დავთმობდი ერთხელ მაინც მე ნახა ნანობდი ნუ ხარ დაბრუნდები თავსაც ნუ განუდგები ნუ მოხვალ მე აღარ გელოდები შენ ახლა მარტო რჩები თუ ვერ არჩევებ შენი ბრალია ყველაფერს დავთმობდი ერთხელ მაინც მე ნახა ნანობდი